შეპირებული სტუმარი უნდა წარმოდგინა ახლა ჩვენს მაყურებელს. შორენა ალიბეგაშვილი გვყავს სტუმრად სტუდიაში. იგი გახლავთ ველნეს თერაპევტი, კოსმეტოლოგი და მე ვიცი რომ მსოფლიო ჩემპიონიც, ხო? მოგესალმებით შორენა. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მე აღარ მივეცი თავს უფლება რომ მსოფლიო ჩემპიონი რა დარგში მეთქვა და მინდა რომ თქვენ თვითონ მოვუყვათ მაყურებელს. მადლობა. მსოფლიო ჩემპიონი მულტიკულტურულ მასაჟის მიმართულებით. ანუ მივიღე მონაწილეობა შარშან, სადაც 250 მონაწილე იყო, იქიდან 68 კონკრეტულად ჩემ ნომინაციაში ველნესში, უშუალოდ სახის მიმართულებით. და ჩემ ნომინაციაში იყო 17 ქვეყანა, მე პირველზე გავედი, მეორე ადგილზე იყო ბელორუსია და მესამე ტაილანდი. ვაუ, ძალიან მაგარი ხედავთ, ტაილანდსაც რო გაასწრებ ამ სფეროში ძალიან მაგარი ხარ, ნამდვილი ჩემპიონი ხარ. მადლობა. დღეს ვსაუბრობთ სახის იოგაზე, რომელიც ძალიან საინტერესოა. იოგა ისედაც ძალიან ტრენდული და პოპულარულია, თუმცა სახის იოგა მაინც გქონია რომ მაყურებლისთვის ახალი მიმართულება და მაყურებელს რომ ჯერ აუხსნათ რა მიმართულებაა და რასთან გვაქვს საქმე. ესე იგი, ზოგადად იოგა თვითონ ემსახურება კუნთის მოდუნებას. ეს ჩვენ ყველამ ვიცით და არის სტატიკური, თუმცა ეხლა ამ ეტაპზე, რასაც ეხება face იოგას, ცოტა ფართო მასშტაბით უდგებიან ამ კონკრეტულს. ვინაიდან face იოგაში არის გაერთიანებული როგორც face fitness-ში, ანუ ჯიმი, face ჯიმი, ასევე არის სამასაჟო ტექნიკები, მაგრამ უბრალოდ ესე ხო იცით როგორც ხდება ხოლმე დაარქვეს ერთ სახელად face იოგას. რას ნიშნავს ეს? ჩვენ სახეზე გვაქვს 57 კუნთი. იქიდან 21 კუნთი არის მიმიკური. რაც იწვევს ნაო? რაც იწვევს, ხო, ანუ რაც ჩვენ ფსიქოსომატიკასთან და ასევე ჩვენ ჩვევებთან არის დაკავშირებული. სათანადოდ ეს კუნთები არსებობს კიდე ესეთი გამონათქვამი კუნთის და გონების მა. ანუ ჩვენ რასაც ვფიქრობთ, ძალიან ხშირად შეიძლება სახეზე პირდაპირ სახე არ მეტყველებს, მაგრამ ვინც კარგად ერკვევა, ძალიან კარგად წაიკითხავს, კი ბატონო. და აი ეს ყველაფერი არის ზუსტად იმ მხოლოდ ერთი კუნთის, არა, კუნთების ჯგუფის მოქმედების შედეგი. ასევე კუნთები იყოფა ორ ნაწილად. არის დეპრესორების ნაწილი, ანუ კუნთები, რომელიც წევენ ქვედა მესამედს ქვემოთ და ლევატორების ან ელევატორები, აი ესე ეძახიან, რომელიც აი ზემოთ წევს. აქედან გამომდინარე, ერთ ხაზოვანი მიდგომა კონკრეტულ კუნთზე ან ჯგუფზე არ იქნება მართებული. ანუ კომპლექსური. აუცილებლად უნდა იყოს კომპლექსური და ასევე აუცილებელია, რომ ამ ყველაფრის პროცესში ხდებოდეს ლიმფოდრენაჟი. იმიტომ რომ კი, იმიტომ რომ ნახეთ თქვენ, როდესაც ანუ ჩვენ სახეზე არა ზოგადად სხეულში გვაქვს ძალიან ბევრი ბლოკი. ასევე ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის, რომ ჩვენი სახე, ну არა მხოლოდ სახე, ტერფი, ხელები, ანუ კიდურები არიან ძალიან არსებობს ესეთი ჩინური რუკით წაკითხვა ადამიანის სხეულის, ანუ სეამინაზე ქვია და მინდა გითხრათ, რომ სახეზე 100-ზე მეტი ბიოლოგიური წერტილია, რომელიც პირდაპირ კავშირშია თქვენ ორგანიზმთან, თქვენ სხეულთან, ყველა აბსოლუტურად ორგანოსთან და ორგანოების ჯგუფთან. ანუ განწყობასაც გადმოსცემს და ჯანმრთელობის მდგომარეობას. აბსოლუტურად. ანუ face yoga ეს არ არის უბრალოდ ნაოჭი. ეს არის ჯანმრთელობა. ისევე როგორც იოგა. კი, ზუსტად იგივე და თუ კომპლექსური. თქვენ გულისხმობთ, მე გამოსმენია რაღაცა წერტილოვანი, აი რაღაც ხელის გულები ახსენეთ, ფეხის წერტილი. კი. აკუპუნქტურა, აკუპრესურა და ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. ამას გულისხმობთ, რომ ეს სახესაც ასეთი აქვს წერტილები, ხო? ანუ კი, რა თქმა უნდა აქვს და ძალიან ბევრი.
ძალიან ბევრი წერტილია რა პროცედურები ტარდება? ეხლა იოგა ვიცით ხო, სხეულის იოგა როგორ არის, როგორც დგანან და რამდენი ხანიც მიმდინარეობს. ჯერ რა საკიდან არის რეკომენდებული სახის იოგა და რა პროცედურაა ზოგადად და მოვიდა პაციენტი, ვთქვათ, როგორ კეთდება? იცით როგორ არის? ზოგადად ჩემი ნება რო იყოს face yoga შეიძლება როგორც კი ცნობიერი ხდება, ანუ როგორც კი ადამიანი ხდება თავის საკუთარ სახეს აღიქვავს სარკეში და ხდება რომ უნდა იყოს ჯანმრთელი, როგორც კი მიხვდება ადამიანი, ჩემი აზრით, სულ 15-16 წლის რო იყოს, უნდა დაიწყოს. იმიტომ რომ თქვენც ალბათ ეს გეცოდინებათ, არაერთხელ უკვე მთელი სოციალური მედია ამას საუბრობს, რომ ნახეთ როგორ არის 18 წლამდე გაქვს სახე, რომელიც ბიოლოგიურად, ანუ როგორც ღმერთმა შექმნა, კი ბატონო. შემდეგ უკვე 40 წლამდე ეს არის შენი ჩვევები, შენი მოქმედებები, შენი ცხოვრების წესი და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ყველაფერში უნდა შედიოდეს კიდე შენი ცნობიერების ამაღლება. 50-დან როგორც დაიმსახურე. კი ბატონო, ბოლოში უკვე როგორც დაიმსახურე. სათანადოდ შენ თუ არ უვლი ისე სხეულს როგორც საჭიროა, შენ ვერ მიიღებ იმ სხეულს და სახეს მით უმეტეს როგორც გინდა, მაგრამ რა დგას ამის უკან, რა თქმა უნდა ცოდნა. იმისთვის რომ მოუარო, უნდა იცოდე და რო იცოდე, უნდა ისწავლო. აი რა ინტენსივობით დადის პაციენტი სახის იოგაზე? სახის იოგაზე მე მაგალითად სახის იოგის კლასები მაქვს ონლაინ და ოფლაინ. ანუ ზოგი არის ჩართული კვირაში 2-ჯერ, 3-ჯერ, ზოგი პირდაპირ დარბაზში მოდის და 2-ჯერ ვარჯიშობს. პროცედურა. თითქმის 1 საათი, 45 წუთი პრინციპში საკმარისია. და იცით რომ ეს როგორც იოგა სულ სისტემატიურად დადიხარ თუ რაღაცა კურსი იტარებ, მერე ისვენებ და მერე ისევ აგრძელებ. არა, იცით რა, ეს უფრო მასაჟია. აი მაგალითად რო დადიხარ სახის მასაჟზე კურსია, ისვენებ და მერე კი. კი ბატონო, მაგრამ სახის იოგა ეს არის შენი ყოველდღიურობა. ხო. ეს როგორ არის, იცით, თქვენ რო ისწავლით საკუთარ თავს და რო გეცოდინება, რა ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ხო მაინც სხვადასხვანაირი განლაგება გვაქვს კუნთების. სათანადოდ, როგორც კი თქვენ ისწავლით, სადღაც 5 წუთიც დღეში საკმარისია იმისათვის, რომ კარგად გამოიყურებოდე. თქვენ ახსენეთ, რომ პირველ რიგში ეს არის ჯანმრთელობა და რა თქმა უნდა, სილამაზე მოდის ჯანმრთელი სხეულიდან, ხო, ჯანმრთელობიდან. რამდენად არის იმის მოლოდინი, რომ თქვათ, სახის იოგამ ჩაანაცვლოს ეგრეთ თქვათ, ინექციური კოსმეტოლოგია და შემდეგ უკვე პლასტიკური. ეს არის ყველაფერი ცნობიერებაზე დამოკიდებული. როგორც კი ადამიანი გააცნობიერებს თავისი საკუთარი სხეულის შესწავლის შემდეგ, რომ მას შეუძლია თვითონ საკუთარი ხელებით შეცვალოს ის პროგრამები, რა პროგრამებიც აისახა მის სახეზე, ის თვითონ, ანუ ეს არის საკმაოდ დიდი გზა, საკმაოდ სიღრმისეული გზა. იქ არის ჩართული კიდე მიმღებლობა. რამდენად მიმღებლობა გაქვს და მზად ხარ ამ გზისთვის. რთული გზა არის, მაგრამ რთული რატოა? იმიტომ რომ ეს ყოველდღიური სისტემატური, აი ხო ხდებით, ეს არის აი ყოველდღიური რუტინა, კი, რომელიც ყველას არ შეუძლია. ინექცია რა არის? ინექცია არის, რომ აი მეზარება რაღაცა წახვალ, მოაგვარებ, ცოტა ხანი მოდუნდი, მე ისევ მიდიხარ, ხო, გასაგებია, მაგრამ აი ეს გზა ნახეთ როგორ არის, ყოველ დღეს შენ უკეთესობას ხედავ და ამ უკეთესობის საზღვარი არ არის. აი ყოველ დღე ხედები კიდევ უფრო კარგი, კიდევ უფრო და ვერ ხვდები, აი სადამდე, სად არის ეს ბოლო. და დღის მონაკვეთს გააჩნია, როდესაც თქვათ კი, ეხლა გააჩნია უკვე მორფოტიპს. ანუ ადამიანს აქვს, ზოგადად არის 5 მორფოტიპი და უნდა იცოდე, დაბერების ტიპი. თუ კი იცი შენი დაბერების ტიპი, შენ იცი როგორ ბერდები.
არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ნუ გინდა არ გინდა ეს მაინც არსებობს. გერონტოლოგია დღეს უკვე იმდენად არის იხვეწება, ანუ ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს დაბერების პროცესებს. ამიტომ ამ მეცნიერებაში ერთ-ერთი მიმართულება არის ზუსტად აი ეს. რამდენად შენ ხარ მზად იმისათვის, რომ შეცვალო შენი ცხოვრების წესი. შეეჩერო დაბერების პროცესი. კი. სახის კუნთებზე ვსაუბრობთ და მე რამდენადაც გამიგია, მამაკაცებს უფრო ძლიერი კუნთი აქვთ, ხო, კუნთოვანი სისტემა აქვთ. და მამაკაცებისთვისაც შესაძლებელია თუ მამაკაცებმა გამოიგონეს. მამაკაცებმა. ბაჭო, გესმის შენ? იმიტომ რომ ეს არის ტიბეტი. ეს არის მამაკაცების გამოგონებული, უბრალოდ მე აიტაცეს ჩვენს რეალობაში რა ხდება? ტიბეტელებმა გამოიგონეს ქართველი მამაკაცები. ჩვენთან მამაკაცებს ერიდებათ, რატომღაც გონიათ რომ მათას არ ჭირდებათ, თუმცა მე მაქვს გამოცდილება მოდელებთან, ბიჭებთან, მაგალითად ერთი ბიჭი ძალიან ისეთი მიზანდასახული იყო, მინდა ფოქსი აის და მორჩა. და ვანახე ვარჯიშები. ანუ შეგიძლია ფოქსი აის მიაღწიო სახის ვარჯიშები. თუ გაქვს ამის წინაპირობა, ანუ თუ წყობა გაქვს, ეხლა თუ ჩავარდნილი თვალიან, სხვანაირი, იმას ქონდა საშუალება. პროცესი როგორი არის, რამდენადაც შესაძლებელი, რომ მე ვხედავ, რომ თქვენ ხელში ხო, ეს აკუპუნქტურაზე და იმაზე რომ ვლაპარაკობდით, წერტილებისთვის აი ესეთ რაღაცებს ვიყენებთ, მაგალითად, თუ თითით არა, ანუ ჩვენ შეგვიძლია თითით ვამუშაოთ, მაგრამ ვინაიდან ახლა რუტინა, მე მაგალითად სულ პიჯაკებით დავდივარ და თითქმის ყველა პიჯაკში არც ამო მაქვს ბევრი მაქვს ესეთი რაღაცები, აი მაგალითად წერტილები, ხო, კონკრეტული წერტილები, აქტივაცია ხდება ამ წერტილების ოღონ უნდა იცოდე, ცოტა ხანია დააჭერ, გაუშვებ, დააჭერ და ამ დროს სუნთქვის პრაქტიკაც უნდა იყოს ჩართული. აი ასე. უნდა იცოდე უბრალოდ ეს წერტილები, ეს რაც ეხება, ასევე არის ესეთი წერტილების სახე, ისა ხელებზე და ხეხის ყურმალზე რო დაიდეთ, ეს რაზე მოქმედებს? აი ეს ადგილი ზოგადად ემსახურება ფილტვების პროექცია, ფილტვის პროექცია, ანუ სუნთქვის. ხდებით, ჩვენ ზოგადად დღის განმავლობაში ძალიან არასწორად სუნთქავთ. ეს არასწორი სუნთქვა, აისახება. რატო? იმიტომ რომ სტრესის დროს იკავებს სუნთქვას, რაღაცა თუ დისკომფორტი გაქვს, იქაც რაღაცა იქ არითმია, იქ რაღაცა ღელვა, იქ ჩქარობ, ან ცხელ, ან ცივა. ამიტომ უნდა იცოდეს სწორი სუნთქვა. როგორც კი შენ სწავლობ სწორად მართო შენი სუნთქვის პროცესი, აი მე ყველაფერი ლაგდება და ასევე მაგას მოყვება სწორი მოძრაობა, სწორი მოქმედება, აი ეს არის ზუსტად wellness-ი. და აი რაც თქვით, რომ ზედაკუნთები თქვათ, რაც ყველაზე მეტად ადამიანების განწყობაზე აისახება, თქვათ ბრაზიანებს, ეს აქვთ ხო ჩატეხილი, ვინც ხშირად უცდება ზედა ნაწილი. აი ამ შემთხვევაში თქვათ რა როგორ რეკომენდაციას. როგორ წერტილოვანი, კი ბატონო, ანუ ხდება ნახეთ, აი ეს კოპები სადაც არის, ხო, აი ეს წერტილია. ანუ იდებ და აჩერებ. დააჭერ კონკრეტულად, ცოტა ხანი გააჩერებ, წამებს, მერე გაუშვებ. მერე ისევ დააჭერ, გაუშვებ და ერთი სამჯერ მაინც კონკრეტულ წერტილზე მიდის ზემოქმედება. და თვითონ შეგრძნება აქვს პაციენტს, აი რაიმე ძალიან მოწონს. თვითონვე მე უკვე გრძნობს. მოწონს, მაგრამ ეს შეგიძლია ხელითაც გააკეთო. დააჭერ, გაუშვებ და ქსიამოვნებს, იმიტომ რომ ეშვება, სისტემა ეშვება. ჩვენ ორგანიზმში გვაქვს 12 სისტემა, რომელიც მართავს ჩვენს სხეულს. წარმოიდგინეთ, ერთი სისტემა მაინც თუ ამოვარდა, შემდეგ ისი და როგორც დომინოს პრინციპი. კი, და ამიტომ აუცილებელია, რომ სრული ბალანსი, რატო არის მედიტაცია და ეს ყველაფერი, იმის მერე რატო გრძნობს ადამიანი კარგად თავს, იმიტომ რომ ჩერდება. საკუთარ ჰარმონიაში. კი, აი, გაჩერების, აი ეს სუნთქვა, გაჩერება და ცოტა ხანი საკუთარ თავთან ყოფნა. ალბათ ვინც იოგაზე დადის და ვისაც ეს პრაქტიკა აქვს, მისთვის კიდევ უფრო მარტივი ასაკმელი. მათთვის კი, ძალიან ადვილად და სხვათა შორის მაგრამ სხვათა ეხლა მე მაქვს კარგი პრაქტიკა face gyms ვატარებ ჯიმში.
და იქ მაგალითად აი ვინც აქტიურად არის ჩართული გუნთების გავარჯიშებით ცხეულის რო შემოდიან face yoga-ზე ძალიან მოწყობთ ძალიან აი უკვე მე სულ ყოფილებენ თავს რელაქსაციის ძალიან კარგი საშუალებაა როგორც ხვდები ხო კი ნამდვილად და აი თქვენ აღნიშნეთ რომ სავარჯიშო დარბაზში ვაკეთებოთ და სავარჯიშო დარბაზში რატო თქვათ სახის იოგას თქვენ ხო სახეს ეხებით ну იცით რა ეს ჩათვალეთ რომ ინოვატორი ვარ ამ კუთხით საქართველოში შემოვიტანე კულტურა და იმისთვის ეს კულტურა რო დანერგო უფრო მასშტაბური რო გახდეს კი მაქვს თქვა ჩემი ონლაინ პროგრამები ჩემ ადგილზე სადაც მუშაობ იქაც არის მაგრამ უფრო მეტად ხალხში რო გაიტანო იმიტომ რომ ჯერჯერობით ცნობიერება იქამდე ვერ მივიდა კი და რეალურად ალბათ თუ ბოდიში და რეალურადაც ალბათ უკვე რაღაც ინტერესის სფეროს ადამიანები არიან უკვე იქ შეკრებილები, რომლებიც სხეულზე და ორგანიზმზე ზრუნავენ. შესაბამისად, მათთან ასე ვთქვათ, შედეგის მიღწევაც ალბათ ერთი მხრივ უფრო ადვილია, რადგან უკვე ინტერესი არსებობს. იცით რა მაინტერესებს? აი მაგალითად, არასწორი ვარჯიში, ჯიმში შეიძლება რაღაცა ტრავმის და რაღაცა სხვა არასასურველი შედეგების მომტანი იყოს. ამ შემთხვევაში თუ ახლავს რამე ესეთი ეხლა აი თქვენ ინტერესებზე რო ისაუბრეთ მე ვარ საქართველოს ველნეს და ჯანსაღი ცხოვრების ასოციაციის პრეზიდენტი. ანუ ჩვენ ყავს უკვე ახალი დაწყებულია, სადღაც მე 3 წლის ხვდებით, 73 აქტიური წევრი. აი ზუსტად იქ ვაერთიანებთ ისეთ ადამიანებს, ვინც სხვადასხვა მიმართულებიდან არის მედიცინა, არის რეაბილიტოლოგია, ანუ პრე და პოსტფაქტუმ ექიმები, რასაც ქვია. და რის თქმა მინდა, იცით, ხვდებით, რომ ძალიან ბევრი ლექცია არის საჭირო იმისათვის, რომ აუმაღლო ადამიანს ეს ცნობიერება. და ჩვენ ამას ვაკეთებთ. სათანადოდ აი ამ ლექციების ფარგლებში, ვთქვათ, მე ძალიან ბევრს საუბრობ, დავიწყე YouTube-ი, იქაც საუბრობ, ანუ ჩავშალე უკვე ეს თემები, რომ აუხსნა ადამიანებს, რამდენად მარტო face yoga არა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა გააკეთოს სწორი არჩევანი და საკუთარ სხეულს სწორად მოექცეს და არა ვანდალურად. იმიტომ რომ ჩვენი, ეხლა რუტინა მოიტანა, რომ გინდა არ გინდა, იმან თქვა, მეც გავაკეთებ, ასე თქვენს და მე ქსიამოვნებს, ხო, მე გინდება უფრო სტიმულიც გაქვს, როცა ხედავ, რომ უკეთესად გამოიყურები ჯანმრთელად ხარ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ არის იცით? რისკი რა არის ამ შემთხვევაში? რისკი არის, ესეთი რისკი არ არის, როგორც ახლა ვთქვათ, არასწორად გაკეთებული პლასტიკური ოპერაცია, ან ინიექცია. მაგრამ ვარჯიში შეიძლება ერთია, რომ შედეგს საერთოდ არ მიიღებ და მეორე შეიძლება არასწორ კუნთს მისცე არასწორად დატვირთვა. ანუ რას ნიშნავს? ჩვენ სახეზე გვაქვს ძირითადი კუნთები, არის ანტაგონისტ კუნთები. ანტაგონისტ კუნთის ფუნქცია და ძირითადი კუნთის ფუნქცია ანუ წინააღმდეგობაა. სათანადოდ არ შეიძლება რომ ის კუნთი, რომელიც უნდა იყოს დატვირთული, რაღაც მომენტში მოდუნდეს და ის კუნთი, რომელიც უნდა იყოს მოდუნებული, ის დაიტვირთოს. და აი იქ უკვე მიდის დისბალანსი. რამაც შეიძლება მერე დროთა განმავლობაში, როგორც არასწორად გაკეთებული მასაჟი, ასევე არასწორად გაკეთებული ვარჯიში მოიტანოს აი ჯანმრთელობაზე ვერ გეტყვით რომ პირდაპირ ისე აისახოს, იმიტომ რომ იმისთვის რომ ეს აისახოს ჯანმრთელობაზე ცუდად, ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო. ამიტომ მედიცინასთან აი პირდაპირ გეტყვით არ არის საჭირო რომ იყო ექიმი, რომ ისწავლო, თქვათ სახის მასაჟი. მაგრამ უნდა იცოდე კარგად ანატომია, რომ კარგად გააკეთო კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე და ბაჩო აუცილებლად დავიწყებთ სახის იოგას და აი ნახავს ჩვენი მაყურებელი კიდევ გაბრწყინებულები, როგორ ვიქნებით სულ უფრო და უფრო ყოველი პროცედურის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო თემისთვის, წარმატებებს გისურვებ.